ხუთი მარტივი გზაა, რომლითაც შენს ვიდეოს მიცემ მეტ სიღრმეს და უფრო სინემატიკურ ვიზუალს. პირველი, გადაიღე კუთხის ფონზე. ოთახის კუთხის ფონზე გადაღება ერთ-ერთი ყველაზე მარტივი გზაა შენს გამოსახულებას მისცემ მეტი სიღრმე. მეორე, შექმენი სივრცითი შრეები. წინა, შუა და უკანა ნაწილი. შეგიძლია სამივე შრე მისცე შენს გამოსახულებას და ასე შემატო სიღრმე შენს კადრს. ფილმებში ამას განსაკუთრებული ყურადღება ექცევა. მესამე, განათება. გვერდიდან განათებული ობიექტი და განცალკევებული განათება უკანა ფონზე მარტივი გზაა გამორჩეული ვიზუალის და ფილმისებური კადრების გადასაღებად. მეოთხე, შექმენი კონტრასტი ფერებით. შეგიძლია ობიექტი გამოყო უკანა ფონიდან კონტრასტული ფერებით. ან და ცივი და თბილი ფერები გამოიყენო განათებაში კიდევ უფრო მეტი კონტრასტისთვის. მეხუთე, ფოკუსი. შეგიძლია გამოიყენო უკანა ფონის ბლარი და ასე მიიღო მეტი სიღრმე. ამის გაკეთება შენი ტელეფონითაც შეგიძლია სინემატიკური ან პორტრეტ მოუდის მეშვეობით.